Altashi, Samsung-ის უახლესი ფლაგმანური smartphone-ების, Galaxy Z Fold 3-ისა და Z Flip 3-ის წინასწარი შეკვეთები დაიწყო. შეუკვეთე წინასწარ Altas ნებისმიერ მაღაზიაში ან online და საჩუქრად მიიღე. უსადენო ყურსასმენი Galaxy Buds 2. ეკრანის შეცვლის 1-წლიანი გარანტია და დამცავი кейსი Z Fold 3-ის შემთხვევაში. ასევე ისარგებლე trade-in აქციით. ჩააბარე ძველი smartphone-ი და მიიღე ფასდაკლება. Alta, Samsung-ის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში.